ღირსი დედა მარიამ ეგვიპტელი. პალესტინის კესარის მახლობლად მდებარე მონასტერში სიყრმიდანვე იზრდებოდა ღირსი მონაზონი ზოსიმე. 53 წლის ასაკში იგი მაცთურმა ფიქრმა შეიპყრო. თითქოს მასზე აღმატებული მოღვაწე არავინ ყოფილიყო. იმის დასტურად რომ ცდებოდა უფლის ანგელოზმა ზოსიმე იორდანეს მონასტრის წევრი გახადა. სადაც მან მრავალი ჭეშმარიტი ღვაწლით გარწყინებული მონაზონი გაიცნო. აღნიშნულ სავანეში არსებობდა ჩვეულება. დიდმარხვის პირველ კვირას საღვთო ლიტურგიის შემდეგ მამები მდინარე იორდანეზე გადადიოდნენ, სხვადასხვა მხარეს იფანტებოდნენ და მონასტერში მხოლოდ ბზობის დღესასწაულზე ბრუნდებოდნენ. იმ წელს იორდანეს მეორე მხარეს მამა ზოსიმეც გადავიდა და 20 დღის სიარულის შემდეგ უდაბნოს სიღრმეს მიაღწია. მეექვსე ჟამის ფსალმუნის გალობისას მან შორიდან მზისგან დამწვარი შიშველი ადამიანი შენიშნა. თავიდან შეშინდა, იფიქრა ეშმაკეული მოჩვენება ხომ არ არისო. მაგრამ პირუჯრის გადასახვის შემდეგ შიში განაგდო, მიხვდა რომ განდეგილთან ჰქონდა საქმე და მისკენ გაემართა. უცნობი გაიქცა, მამა ზოსიმე უკან დაედევნა. უცნობმა განდეგილმა უკან მოუხედავად სახელით მიმართა მოძღვარს. მომიტევე მამაო, არ ძალმიც მოგიახლოვდე, რადგან ქალი ვარ და არავითარი შესამოსელი არ გამაჩნია ჩემი სიშიშვლის დასაფარად. თუ გსურს ილოცე წარწმედული ცოდვილისთვის, მიბოძე შენი მოსასხამი, რათა შევძლო მოგიახლოვდე და ლოცვა კურთხევა გთხოვო. როცა მისი მოსასხამით დაიფარა ქალმა სხეული, ასე მიმართა ზოსიმეს. რამ გაფიქრებინა მამა ზოსიმე, დამლაპარაკებოდი მე ცოდვილს და უგუნურ დედაკაცს. განა რა უნდა ისწავლო ჩემგან, ასე თავდაუზოგავად რომ დაიღალი ჩემს დევნაში. საუბრისას ღირსი დედის სიტყვებმა, რომლისთვისაც არაფერი იყო დაფარული, კიდევ უფრო შეაშინა ზოსიმე და სთხოვა, რომ ყოველი სოფლისთვის და მისთვის ელოცა. ქალმა სამღვდელო ხარისხის მქონეს დაუთმო და აღმოსავლეთისკენ მიბრუნებულმა ლოცვა დაიწყო, რომლის დროსაც საერში ზევით აიწია. მისი შემხედვარე ზოსიმე მიწაზე დაემხო შიშით. ეჭვმა მოიცვა მისი გული, მოჩვენება ხომ არ იყო და მისი შეცდენა ხომ არ ეწადა. მაშინ ღირსმა დედამ მღვდელი წამოაყენა და უთხრა: ნუ შეცფუნდები მამა, მე მოჩვენება კი არა, ერთი ცოდული უღირსი დედაკაცი. ცრემლორეული ზოსიმე ფეხებში ჩაუვარდა მეუდაბნოე ქალს და შეევედრა მოეთხრო მისი ცხოვრების შესახებ, რადგან მიხვდა რომ უდაბნოში უფალმა სწორედ ამისთვის გამოგზავნა. წმინდა დედამ მოუთხრა რომ დაიბადა ეგვიპტეში. 12 წლისა ოჯახიდან გაიქცა და ამის შემდეგ 17 წლის მანძილზე ალექსანდრიაში ბინძური ცხოვრებით ცხოვრობდა. ერთხელ ნავსადგურში მყოფმა იერუსალიმისკენ მიმავალი გემი შეამჩნია, რომელზედაც მრავლად მოეყარა თავის წმინდა ქალაქში ჯვართამაღლების დღესასწაულზე მიმავალ ხალხს. მანაც გემს მიაშურა, მაგრამ დღესასწაულზე დასწრების სურვილის ნაცვლად მას ხალხმრავლობა ეზიდავდა. ფიქრობდა რომ იქ ბევრს ნახავდა ისეც, ვისთანაც ბინძურს რახვებს დაიკმაყოფილებდა. ასე ჩამოვიდა იერუსალიმში და ტაძარში მიმავალ ხალხს გაჰყვა. რამდენჯერაც შეეცადა ღვთის სახლში შეღწევას, იმდენჯერ უხილავმა ძალამ არ შეუშვა და ღონე მიხთილი კარიბჭის კუთხეში შეჩერდა. ცხადად იგრძნო რომ უმძიმესი ცოდვები აბრკოლებდნენ. ამ დროს მის გულს ღვთის მადლი შეეხო და ატირდა. სინანული ცრემლებით ითხოვდა ღვთისმშობლისგან, რომ ეშუამდგომლა უფლის წინაშე, რათა ტაძარში შესვლისა და ცხოველმყოფელი ჯვრის თაყვანისცემის ნება მიეცა. ამის შემდეგ კი მხოლოდ ღვთისთვის იცხოვრებდა. უცებ მთელი არსებით იგრძნო, რომ მისი ვედრება შეისმინეს. ტაძარში დაუბრკოლებლად შევიდა, მოილოცა სიწმინდენი და უკან გამობრუნებისას კვლავ დედა ღვთისას მიმართა, მისთვის გადარჩენის გზა ესწავლებინა. ღვთისმშობლის ხატიდან ხმა მოესმა, რომელიც მოუწოდებდა ნეტარის სიმშვიდის მოსაპოვებლად იორდანე გადაევლო. ნაწყალობების სამი გროშით სამი პური იყიდა და მზის ჩასვლამდე იორდანეს ნაპირას მდებარე იოანე ნათლისმცემლის ეკლესიას მიაღწია. ნავით მდინარის მეორე ნაპირზე გადავიდა. მას შემდეგ 47 წელი გასულა. პირველი 17 წელი დიდ განსაცდელში გაატარა, რადგან როგორც მძვინვარე მხეცებს, ისე ებრძოდა გულის თქმებს, მაგრამ ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის შეწევნას ყოველთვის გრძნობდა.
17-წლიანი ბრძოლის შემდეგ ბიციერის რახვანი აღარ აწუხებდა. უკვე სასწაულებსაც ახდენდა. მდინარეზე ფეხით ისე გადადიოდა, როგორც ხმელეთზე. ლოცვის დროს მიწიდან მაღლდებოდა. მოვლენებს წინასწარ ჭრეტდა. თავისი თავგადასავლის მოყოლა რომ დაასრულა, ღირსმა დედამ ზოსიმეს თხოვა მის სიკვდილამდე არავისთვის ეაბნა გაგონილი. მომავალი წლის დიდ ხუთშაბათს კი კვლავ მისულიყო მდინარესთან და ეზიარებინა იგი მაცხოვრის ცხონყოფილი ხორცისა და სისხლისათვის. ამის შემდეგ ქალი უდაბნოს სიღრმეში გაუჩინა. მთელი შემდგომი წელიწადი ბერმა სრულ მდგომარეობაში გაატარა. როცა დიდმარხვის პირველ კვირას ბერები კვლავ იორდანეს გაღმა გავიდნენ, მამა ზოსიმე ავადმყოფობის გამო მონასტერში დარჩა. რამდენიმე დღის შემდეგ იგი განიკურნა და დიდ ხუთშაბათს პირობისამებრ იორდანეს ნაპირზე ჩავიდა. ცოტა ხნის შემდეგ წმინდა დედაც გამოჩნდა იორდანეს ჯვარი გადასახა და წყლის ზედაპირზე სწრაფად გადმოიარა. წმინდა ზიარების მიღების შემდეგ მან ცადაღაპრო ხელნი და სვიმეონ ღვთისმიმრქმელის ლოცვა წარმოთქვა. აც განუტევე მონა ის შენი მეუფეო სიტყვისაებ შენისა მშვიდობით, რამე თუ იხილეს თვალთა ჩემთა მაცხოვარება ისენი. განშორებისას ქალმა ზოსიმეს თხოვა მომავალ წელს ისევ იმ ამომშრალ ნაკადულთან მისულიყო, სადაც პირველად შეხვდნენ ერთმანეთს. ერთი წლის შემდეგ დათქმულ ადგილზე მისულ ბერს წმინდა დედა გარდაცვლილი დახვდა. სიკვდილის წინ მიწაზე დაეწერა. ამ ადგილას დაგრძალე მამაო სხეული მდაბალი მარიამისა. ბერმა ცრემლებით დაალტო მისი სხეული ფსალმონი უგალობა და შესვენებულთა ლოცვა წაუკითხა. როცა საფლავის გათხრა მოინდომა, ქვასავით გამაგრებულ მიწას ვერაფერი დააკლო. წელში გამართულმა იხილა, რომ წმინდანის ტერფებს უზარმაზარი ლომი ლოკავდა. მან ცხოველს პირჯვარი გადასახა და საფლავის ამოთხრა უბრძანა. ეს დაახლოებით 522 წელს მოხდა. სავანეში დაბრუნებულმა მამა ზოსიმემ ბერებს ყველაფერი უამბო. მათ შიში თრწმენითა და სიყვარულით გადაწყვიტეს ღირსი დედის ხსენების დღე დაეწესებინათ. მამა ზოსიმემ ამ მონასტერში დაასრულა თავისი ღვთივსათნო ცხოვრება და 100 წელს მიღწეული საუკუნო ცხოვრებაში გადასახლდა. ასე მოაღწია ჩვენამდე ღირსი მარიამ ეგვიპტელის საკვირველი ცხოვრების ამბავმა, რომელიც იორდანეს ნაპირთან მდებარე იოანე ნათლისმცემლის სავანის ძველმა მოღვაწეებმა ზეპირად შემოგვინახეს. პირველი ჩამწერი ამ ამბისა იყო იერუსალიმის პატრიარქი სოფრონი.